გამოდით, მეგობრებო. მოგესალმებით, მოგესალმებით. მე და ლეო ანი მოკლედ გადავწყვიტე დღეს გადაგვეღო ერთი პატარა ვლოგი და რა ხდება ეხლა რა. გიორგი ვასაძე, ჩვენი ძმა და მეგობარი, ბევრმა იცით, ჩვენთან ჩელენჯშიც იყო. გადავწყვიტეთ, რომ დღეს გვენახა, кайხანი არ გვინახია თან ჩვენი მეგობარი, ანუ ჩელენჯის მერი არ გვინახია. და გადავწყვიტეთ გვენახა, თან ბიჭო გიორგა მოდი დაიწყე ვარჯიშიო, ბიჭო ხოვაზე ხა შემომიჩდა და кай ბაზარი არაა მეთქე, ხა წავალ დარბაშის თან ეგრევე. და გადავწყვიტე, რომ ესეთი პატარა ვლოგი გადაგვეღო თქვენთვის, თან ითხოვდით ამ ვლოგს. ხოვაზე ხარ და მოკლედ იმედია საინტერესო იქნება, იმედია სახალისო იქნება და ვნახოთ ხა ველოდებით გიორგას. ჩვენ ძმას და ნუ მოკლედ იმყოფებით ხა არაკიშვილზე რა, ხოვაზე ხარ და ხა ამოვა ალბათ, სადაც არის დარეკა მოდივარ. თან ბიჭო ერთი ვნახოთ რა, რაღაც ელესი მყავსო, რაღაც მყავსო. თან თქვენს ამბობთ რომ რაღაც ხეცი ყავსო და ვნახოთ აბა ერთი რამ ხეცი ყავს. მოკლედ მეგობრებო, ეხა დაველოდოთ, მოვა ალბათ მალე და დაგიბრუნდებით რა. მოკლედ გამოჩდა გიოც მეგობრებო. ნუ მოკლედ. თქვენი ნაკები ცელესით რა, ხო ხდებით. ერთ ნახოთ ერთი რა მაქანა. შემოატასავს ეხა მონსტრი. აი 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 მაგა გესმით. აზარია, ნახავს? вообще არ გავჭედი ძმაო რა ბაზა დავახა ძასვენაცო ხოხარ მაგრამ ხარ იქნება აო დავახა ძმა გამარჯობა მეგობრებო როგორ ახართ აი როგორც იქნა შევხვდით ბიჭო ჩემი არ გინახია ხო რამდენი ხანი გავიდა მაგრამ დაშობით როგორ ხარ ბიჭო ნუ რავია ბა ჯანსაღი ცხოვრება სხვა ატყვებით როგორ ცხოვრობთ ბიჭო ცდილობ რა მე ხანდათ არა მაგრამ აი ლევანა კი აი როგორც გითხარით მეგობრებო შემომიჩდა გიო, უდა გავარჯიშო, გავარჯიშდა. ბაზარი არა, და ეხა წავალ. ცილებად. ფორმაში. ოღონდ სანამ წავალ ბიჭების თხოვნით რა, ეგ გვაჩვენა, ბიჭო რაღაც ცელესი ყავს, ცელესი ყავს, რაღაც ფხეციო ბიჭო და რა არის ერთი ეგეთ. მიდი აბა ერთ გაზზე ყავს ძმა. იმენ არ ხუმობ, სასაულ მონსტრია, წვეთში მონსტრია. მონსტრია, ძმაო. ეხა მოკლედ მეგობრებო, წავალთ დარბაში, გაჩვენებთ გიორგი სად არის, რას აკეთებს, როგორ აკეთებს. მოგეხსენებათ, რომ გიორგი არის მწვრთნელი, ასევე იმ დარბაზის დირექტორი, სპორტული დირექტორიც. მოკლედ წავალთ ეხლა, თან პატარა ვარჯიშის მომენტებსაც შემოგთავაზებთ და იმედია მოკლედ საინტერესო იქნება. მოკლედ მეგობრებო, რა, ეხა მივდივართ ნენელა, მოკლედ ძალიან ცხელა ბიჭო, ხა დაწყავს. მე რა, მაგის დედავატი. და მოკლედ კონდიციონერს არტო სპეციალურად უკვე უნდა გამოვაშო. აქედან მე ვიცხებ თუ შოუ. სუშკაზე ვარ ბიჭოს. არა ბიჭო 10 კილო დაკლებული მაქვს აკაი. 10 კილო სერიოზული. კიდო. ვარჯიშით ნახე რა მაგრა დაიკლებ. ხო რა. არა და რა ფორმაში იყავ ფეხბურთსა თამაშობ. აუ მაგარ ასლაპარაკი. მე და დოფინავ. მე რა. აი ლეონას ხო ახსოვს. კი კი ხონდა უთხარი ბიოს უთხარი. ну მოკლედ სხვა რას იტყვი აბაგიო რა ხდება შენს კი რამე სიახლეები ხო არა რამე ისეთი ხო არა რო გითხრა რაღაცა აი ჩოულ რეჟიმში ძველებურად რა აქტიური სპორტული წესით რამე როგორც საჭირო ამარა ძველებურად რა ვავარჯ შემ ხალხს და ვავარჯ საზოგადოებას და საკეთ ცხოვრების წეს ვიც მეყვება კიდო ყველაზე თავარი ეგა მეგობრებო ყოველთვის მოგიწოდებთ ამას და კიდევ ბევრჯერ გეტყვით დაკავდით სპორტით აი აქეთ ჯარციბარები დავაპიარეთ ბაზარი არა ლევან მეღადავები რა ჩუმათხარ ლევან მეგობრებო მოკლედ მემზადებით მემზადებით რა ეს განათება ჩავ სტუდიური განათება ჩავ ჩავ ლევან from უკან green screen-ი გაგზმა ყველაფერი მაგრამ ბაზარი არა ლევან ბურთი სადაა ბურთი იმენა დარბაში ფრისტაილი და შემოგთავაზე იმენა დარბაშიც იმენა ბურთით მოდის ბიჭო არ დალეწო რაღაც არ ამერ ამეჩი ყველაზე ხარ სკალეში ასრება გიო, სად არის შენი დარბაზი ტერიტორიული? საბურთალოს ქუჩაზე. საბურთალოს ქუჩაზე. ეხა არის უფან ციცაძის ქუჩა. 39 ნომერში. ზარია. რა ქვია? თამავის. Mixed Time Fitness. Mixed Time Fitness. აჰა, თამავს. ჩემი ინგლისური. აჰა, ბაზარია რა, Urban Bowl-ის ჩვენთან არის როგორც ყოველთვის. აგვირახსნილობა. როგორც გიყვარს. და მოკლედ ესეთი პატარ-პატარა ჩართვები გვექნება ხოლმე, მეგობრებო. და ყველაზე მთავარი გელოდებათ წინ. ეს არის თვითონ ვარჯიშის პროცესი, მე ვსვენა სვალე, ა, ხოთები. ასე რომ დაგიბრუნდები ძალიან მალე. ხანები წავიდნენ, აბრა
მოგეთ მეგობრებო, უახლოვდებით ნელ-ნელა უკვე მივადექით საბურთალოს ქუჩას და ნუ სიმართლე გითხრა, ცოტა ნერვიულობ ბიჭო, იმიტომ რომ კაიხანი არ მივარჯიშია რაღაცა იქ შტანგა რა. ბიჭო, ადრე 300 კილოზე ვარჯიშობდი რა. მოხდებით რა. აი ეხლა რა ვიცი. ბაზარი არა. ვაის არ მომეწონა ერთს გავაკეთე. არა? არა. ის არ არის. ბიჭო, გაზი მაინც თავისაშვება რა. მეშვიდე თაობა ხოგიო. აა. ცოტა წავითამაშეთ. ლევან ვარჯიში გინდა კიდე ძმა? ეს შეუძლია 600 ხენს. 600 ხენი მეგობრებო, ნუ 200 სიტყვა, 200 სიტყვა. ანლი მოტორში არის მანქანაზე. ბატონინგებული. ბიჭებსაც აინტერესებს. ჩვენ ძმასთან ძალიან მაგარი კაცია და ვინც მაგასთან აკეთებს მანქანას, ყველა კმაყოფილი რჩება და არის ძალიან სერიოზულად ყველა მანქანა და ზოგადად სისრაფის ხრივ და სიზლიერეს ხრივ არის ძალიან მაგარი კაცი და მისაც ზოგადად მანქანის გაძლიერება გჭირდებათ, მე ვიამ მიმართეთ ჯიმის მაო მე პირადად გირჩევთ მაგას. ასე რომ მეგობრებო, ასეთი პატარა ექსტრემალური დვიჟენია შემოგთავაზეთ. სიმართლე გითხრათ, ცოტა მოულოდნელიც იყო, მაგრამ ნუ რაღაც გიორგის ეტყობა ბიჭო, სიცრაფე უყვარს თო. ლევონ აი ვაი კრუტა. ცოტა იყო არა მოგზიალებაც. ეგეც ხომ უნდა იყოს ცოტა. ლევან ასტერი აღარა. ლევან. ოუ, იბენა. ლევ ისა გიო აქ ჩამოვა ძმამ, რა იქ გადახვა გააჩენი. დაზღვა გაკეთებული, კაც ჯანსელობი და წავედი სახლში, წავა აღარ მიდა, აღარ სვარჯიში, აღარ აღარ შტანგა. ადრენალინი მივიღეთ უკვე დავიხარე. მოგეთ მეგობრებო, მოვედით. აი ეს ჩვენი დარბაზი. აი ეს ჩვენ ვიღოთ გამოიყურება გარედან, აი როგორ გითხარით. ცინცაძის ქუჩა არის 39 ნომერი, ვისაც მოგინდებათ, მობძანდით და მოკლედ ივარჯიშეთ რა. ეხლა შევალთ შიგნით და უკვე დეტალურად დავათვალიერეთ რა და როგორ არის რა. ასე რომ წავიდეთ. დო მაშინ გადაიღება აქ. გაგვიძახი გიო. აა ამოჯოს. აჰა. ჩვენთვის თასარიელია, დაკეტილი ყო ჩვენ. შენთვის მოვაგზავნეთ. ია, ესე ჩვენი დარბაზი. ესე გამოიყურება. და რა კომპაქტული, მაგრამ ნუ პროპერტია. ე. თავი მონდომება. ი. თავი ვარჩიო. აი ან მევა მოგია ძმა. გიუაკ 400 კილომას ვეწევი მე და ხო გააქვს ბინები ხო არის საკმარისი რაოდენობა რა ხო არის საკმარისი რაოდენობა ე კაცო ან განა შემარი მე როგორ ო არა მე თი ბიჭო რო არ მიმაკლდეს მე რა ის თემა რა ნუ მოკლედ მაშინ გამოვიცავთ ხო ხო დავიწყო ა ნელა უკვე რა ვიცი იმედია გამიქაჩავ ვეცდები ო მოკლედ მეგობრებო დაგიბრუნდები ცოტა ესე იგი მეგობრებო ეხა პატარა გავხურდით გამოვიცვალეთ როგორც ხედავთ და ეხა გიორგი აგვიცნის თუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ. მოკლედ ესე ვთქვა, პროგავი ვარჩებს გავაკეთებთ, ანუ პირველი ვარჯიში იქნება წოლჭიმი, გავაკეთებთ 6-დან 10 წევას, მე გადმოვალთ ესე ვთქვა ტრენაჟორზე, აქაც გავაკეთებთ 6-დან 10 წევა ამ გამეორებას და მე გადმოვალთ აჯიმანიაზე და ამასაც გავაკეთებთ 6-დან. ანუ არ ვისვენეთ, ანუ სულ მოძრაობაში ვართ რა, ანუ სამივე ვართ კაკრას და ანუ სულ კრუკში ვიბდიტრიალეთ რა ესე ვთქვა რა. როგორც დაგვიდით ბოლომდე დავხარჯავთ დღეს. ზონა რა გვაქვს მაგ რა? ზონა კარაფერე ეს არის ხო 200 კილოვარა. ბიჭო ხო. აი უყური 200 კილოვარა. რა ვაფშე 300-ზე ჟენი უბრალოდ. დავაი აბა. მოსა ვერ დავიძინეთ ამე გუში პოსტა მაკონჩი და ვერ იმაგო 300 თორე. აუ. გადავდივართ არ ვისვენებ. აა
და აკაც არუსვენებ და გადავდივარ კაჭიკაძეს. დავი. დავი. უუ, ვინეს გიო? ათი გაი, ციდან ათი ათი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 ერთიც აი გადავიდა ნება. აბა კარუსელი გადმოვიდა. ხოდო, ხოდო. ხოდო, აბარა არანაირი. ეს ამდენი? ეგეც ეგე. ციდან ათი აწევა, კი ბატონო. ო აი ორი ები ამოციე. აი ები ამოციო მომწევი კიდე აი ორი ფერმა იყოს პროცესი ვარჯიში. ამუშავე, ამუშავე დაწევი. ო აი, აი. კარგია, კარგია. ამუშავე, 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 ამუშავე. ეგრევე, ეგრევე, ეგრევე. ხოდო, ხოდო. წავიდა, წავიდა. 1 2 3 4 5 კარგია, ზოგი და. გიგაზავური პოტი და ასე კეთებ. ხო, ხო, აბა რა. ნოდო. ყოველს იყიდო, ხო? ყოველს იყიდო. ყველა სეტი არა ხო ხა ბოლო გად იმას უნდათ თუ არ გადავიდო და ბოლოს იმენა დაღლა რო არის ის ვაჩვენე მესამე სეტი და უკვე ასეთი სეტი გადავიდა აი ხა პო საჯიმანიაზე ეს არის საჯიმანიაზე რა ვიდა ვიდა ეს თქო მაგა უცი აი ეს მოკიდე აი ეს აი ხო და იდა პრესე ხო აი ხა ვიყან ხა ვიყო კები ამოწი აი ამას და ვიდა პრესე სამჩატი არა ვიდა პრესე ვიდა პრესე აი აბა დავით, აუ. აბა. აბა გვანახე მას ეს. ეს რა არის? ეს რა? ჩადი ბოლომდე, მიჩა ჩადი. აბა ზოგი იმიტომ ვერ იმათ. რა დავერ იმათ? რა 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 თქვი? მესამეა. კაცი, შეხედე თუ აი ადვილი, მაგრამ არ არის ადვილი. ხელები უკვე აღარ ამორჩილებო. სიო, გათიშულია. მაგრამ მაინც რა თქვენთვის მესვენეს. რა რა რა. პატარა საერთოდ ვიმე მაგათა. პატარა კაც. დამ. დავიდა, დავიდა 6, მიდი. 7. 8. 2. 9. ერთიც. ოპა, აი გარდია. დავიდა, არ გაჩერდე, არ გაჩერდე. ინგელი ფულაპლე. ხარკოვი გაიზე. ბაზარია, აი გავაკეთე. აა, ხარკოვი. ჩამოვდივარ. ნუ ლათიმანიას აც ვერ გავაკეთებს. ლევან, რა სიტყვა? ეს აც ვერ გავაკეთებს. ხა? მიდი, მიდი, მიდი. დავიდა, 10, 10 მიდა. ბიჭო, თუნდა დავამატო. დავიდა, დავიდა. მით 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 და ესა შეძლებს აი ჩათი რა ყველაფერი რა ჩიგი 1 მიდი 1 დავა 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 მიდი 1 2 10 უნდა გააკეთე შემიძლია შემიძლია მიდი 4 5 მიდი აი ასე დაიბრიდა აი ესე აი ესე აი ესე ვარდიშობენ ჩვენთან უთებია გამოშვი ფეხი ფეხი ამივარჯიშებია და გან ფეხი მერე მეო აა უკვე არა ერთი ვარჯიში შედეგი უკვე არის მე წავათამაშო ვიდეო ო ო თუ ესე გადავედი მეორე ვარჯიშზე გავაკეთებ ზურგის უგანიერეს პუნქტს ანუ პირველი მოძრაობა არის ბლოკზე ჩამოტანები კერხთან მოკლე მე გადავდივართ ანდელი გამოტანებზე ახლოს 30%-ზე და ახლოს 30-ზე. ესეც სეტიკა. კი ბატონო, ფულგაური. როგორ საქმე და ბოლონდე ვიბრიდებით დღეს. კამერა ბოლოს რო გიჭირავს, ახლა ესეთი თემები მიშტება. და ბოლოს უკვე თოკით ჩამოტანა ესეც რუკი. დაიწყე მომახდო. აი, დაიწყე მეტი შენ. პირველი სეტები გადავიდეთ შეულებია და ბოლოს. ესე გონქო, დაიწყე. ესე. ესე. აი, ეს. სამ 4 5. კარგად აკეთებს, ფაქტობრივად ძალიან ეჭიერი. ანუ ეგრევე პირველი მასე შეხედა თუ არა, ეგრევე იგი მინერატი მეორე ტექნიკას რა. ხა, დავა. 4
სპეციალი არ წავიდე. ჩანტელი გამოტანე. უკვე სიარული უკვე მომწეს. მოხარეთ და წავიდე. აი, ანა წამო. ო. ო, აი, კარგი. და მაგარი ვარდიში. წავიდე. ო. კარგი. და ესა თო. ანა ბიჭო ფადო. ბიჭო, ეს აი ხარ მითხრა ტურნიკზე აიწევე 20-ში. 20-ში კი არა, ლაბში. აი, ხარ მითხრა. რეკორდი და ხო ბიჭო? თუ შეიძლება. ბაზარია. ოლა. ოი. ოასე. ბაზარი. ნუ დიო გაჩვენო სამიხელი. დო. აუ, შე. ოასე ხარ ხა დიო, ეს არის სასიკვდილო. ოასე ხარ ტრიუმფი რა. ოასე. მეგობრებო, აი ესეთი შვენიერი დღე შემოგთავაზა და ხვაჩუკა ჩვენმა მეგობარმა გიო. გაგვახსენა სპორტი, მოკლედ. ცუდად ვარ, უკვე აღარ შემიძლია ფეხზე აღარ ხელებს ვერა. აი ნახე კამერას უკვე ყოაზე. არა, ეხა ეს გავიღადავი, მაგრამ მართლა ნამდვილად იგრძნობა, ახლა ყოაზე ვინ დაბერილი ვარ, ბიჭო. ეს კალებში ვერ მეტი ყოაზე. და მოკლედ დიდი მადლობა გიო ზმა, შენ ნამდვილად პროფესიონალი კაცი ხარ, გესმის შენი საქმე. შენ არაერთხელ თქვი შენი სათქმელი ამ სპორტში, ფიტნესში, ყოველზე ხარ, რაღაც ბოდიბილდინგში და მოკლედ წარმატებებს გისურვებ და იმედია რომ კიდე გვასახელებ მომავალში უფრო და უფრო და უფრო და უფრო მეტი ტიტულები გექნება. ასე რომ ვეცდებით ყველანაირად. აბა რა სიტყვი ძმაო. მადლობა მეგობრებო, ისე ვთქვათ, ნამდვილად რომ შევაჯამოთ, ძალიან მაგარი გამოვიდა, სახალისოცაა იქ
კარგი ვარჩების გავაკეთეთ, ხმთებით, ბევრი ახალგაზრდას გიყურებს ალბათ და აი мотиваციას მიიღებს და დარბაში მოვა, თუ დარბაში არ წავა, ელემენტარულად გარეთ გავაირბენს, რაღაცა სახში მაინც ივარჩიებს, ხმთები, რაღაცა მოტივაციას მიიღებს. ერთმა ადამიანს რომ მიიღოს მოტივაცია, უკვე ჩვენი მოტივაციაა, რომ კიდე შემდეგში უფრო უკეთესს გავაკეთოთ და თქვენთვის დავეხარჯოთ. რასაც ვაკეთებთ, რაც უც და რა დროსაც ჩვენ ხარჯავთ, თქვენთვის ხარჯავთ, რომ მიიღოთ თქვენ, ესე ვთქვათ, ჯანსაღი ცხოვრების წესით მიმდევრები. მადლობა. ჯგრევი, ლევან, ამას ყარდა ამიტომ. აი მადლობა გიორგი შემოწმისთვის ძალიან გავერთე მაგარი იყო პოზიტიური დღე იყო და გიჩვენეთ მეგობრებო ყველას დაკავდით სპორტით ჯანმრთელი ცხოვრებით იარეთ დარბაზებში დარბაზებში თუ არ ვიცი დაკავდით სტრიტბოლქაუთით ან ფეხბურთი მაინც ითამაშეთ ან ჯანმრთელი გამოდით რაღაცა დაიღალეთ განიოქლეთ ხო მოკლედ მაგარი ვლოგი გამოგივიდა რა ვლოგიც იყო ვარჯიშიც იყო და მოკლედ ჯიგრები თქვენ დიდი მადლობა გიჩებო და მოკლედ და ლევანა შეჩნეული და მოკლედ უღრმესი მადლობა და ლაიქით ვიდეო თუ მოგეწონათ რომ მიხვდეთ რომ უფრო და მეტი მეტი ესეთი სტილის ვიდეოები შემოგთავაზოთ დიდი მადლობა მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის აკადეთ